ცაში 80-ზე უკვას გავს. ბოლოსიკ დაეცემა საიდანაც გატყორცნეს. სადარმა დაბედის წერის ეტონა. რა გადამხდა თავს ევროპაში. ბოლოს მაინც აკვარ. ჩემ საყვარელს აცხებდა. ცირონია მამა თარაშ შენგენაცალე შენი ჭირი ჩამოდი ხო ვერ ისე შენს ნახვას დაშვილო თარაშ შვილო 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 გეჭიროს ტახტასთან. რა გასწავლეს იმ შეცითალ კავალერიაში? აგორი ორივე ხელით უნდა გეჭიროს, ასე გასწავლეს. ყველი სიცილი. ჩავადავთ. მოიცა. ეგრო მოკლა მამაც უნდა მიაყოლო და იმას რა სერჩი. დროზე თუ არ მოუღეთ ბოლო კოლექტივი არ აკვდება იცოდე. მარტო შეგხვდება და მე რა მოვლით. ეგეც ლეგიონში გასწავლეს, ტალახებში ეტარე ახლად ნახედი ცხენიო. გავცანოთ ცხენები თუ გინდა. შევეჩვევი. ვიქრებ მარულაზე მომიხდა სამ ცხენზე ჯდო. ჯი ვერ გავა ენგურს. დავალ. არც ფონი ჩანს სადმე. აფშუმა. ასას. გასატროგდი სუსელიებთან. გულაგებთან ვინოს არ დავლევო. ბეშმაკი შეგიჭდა. არ დავლევ თქვი და მორჩა. მე ქაჯი ვერ შეგდეხთ. ხის კონში გავლებული ყედივით მოკნილი ენა მოუწია ღმერთს თქვენთვის. ღმერთს ჩვენთვის არაფერი მოუწია დედრა. თუ შეგარწმინა ღმერთმაც და ეშმაკმაც. ბორან თუ მუშაობს მახარია. ბორანმა მოგცა მაჩი. იდევდი თხანს გაუძლი. ისედაც გავახცევ. დაც და ჯობებს ხმაჩვილო ასე სადგეჩქარება. ზუგდიც მივალთ მარულას. მარულაზე კი? მე რაიკომის დავალებას ვასრულებ. აფხაზ ხენოსნებს მიუძღვი. შენი გაძღოლის რა მეთქოს მე? ენგურმა თვალის აქცევა იცის. სახეზე ჩამოიფარე. აქეთობას გამომიდა. არადა შენი ჭირიც წავიდა. ვიცი რატომაც მიგეჩქარება ზუგდიც. შერვაში ის ხალის გადაგდება ხელს არ მოქცან სიცოდე. აქ მარჯა.
დია დია ამას ისხედავ რა დილა გამიცენდა ქრისტე აღსდგა ქრისტე აღსდგა შურიგე ქრისტე აღსდგა ჯეშმარიტად ლუკაია ჯეშმარიტად სამა ფიროსკან როგორ ახარ ლუკაია ვარ შურიგე ღთისა და თქვენი შეწევნით რა ვიქნებით ამ ურჟულების ხელში ამასაც რა უნდა ლუკაია დღევანდელი დღის მადლი გაუწყეს არემბალას მილიცია მოგვაყენა ტარზე ხვალისათვის გჭირდებაო ეგ როიალი კლუბში არვანი მინღა ინა შურიგე და აკაური ბოლშევიკების უფროსია დასწევლოს მერთმა მისი ფესლი და ჯილა შემი გერმანელი ძალი ფრაუ კაროლინა. გამარჯობა. თარა შემყარი. სასიამოვნოა. ბატონი თარა შემყარი. თამარ ჰატნირ ფილ ფონ ინენერცეილ. პირკლი? მაპატეთ мама მეძახის. ძალი. ვინ უკრავდა? تراشم خوری چمو بیده ماما بردن امگوزه برانی عریک نبوده اوچم چی ریسمت عربیخ چمو خوری خوما را فریک نبود ماما بردن عرفیر زد تمام پنجره نخور ეტი ბრძანდებით ხერემხარ. არა, მე მხოლოდ ჩემი ხალხის სიყვარული მამოძრავებს. ამიტომაც მივსდევ ყოველი სიტყვის ფესვს. მაგრამ საბოლოოდ ხელში არაფერი მიჩება. დია, დია. ქრისტიანსგა შურიგე, ქრისტიანსგა. ჯეშმერდე ჩემახერია, ჯეშმერდე. ქრისტიანსგა შურიგე. გამარჯობა ლუკაია. ეი, ვარა. ლუკაიას გაყე. ცხენები დააბინა. რა ხელა გაზდილა ეს ბიჭი? როდისაა დაბადებული? ენგური რომ გადავიდა იმ წელიწად. ჩემი ეშინი. კიდევ ვამს მხარს იმ რაიკონ სახითა ტანტაროს ჯულითა ბარბაროს ჩალმას. დამეგობრა შვილი მომო. ყველას კოლექტივში შერეკვას გვიპირებს. აღარ უნდა ჩემი და შენი. დარბები იმუქრებიან თურმე არზაყანს მოუკლავთ და კოლექტივი აქცდებო. გული მდგება მომო. შვილია მაინც. მერტი მოწალია ჩემო კაცო. თეთია. აი ეს. რამ ხელა გაზდილა თქვენი შვილი შვილი მომო. ბატონი კაც. გამარჯობათ ბატონო კაც. ხმება თქვენი თავი მიცოცხლოს. როგორ გძანდება ბატონი ხერიფსი? არ ვიცი. შინ არ გახლავთ ბატონი ხერიფსი. დიახ. ხან თბილისშია, ხან ოქუმში და ზუგდიდში. ძალიან ბევრი ყავს საწყალი პაციენტი. სახლი არა?
მე არა. თამარი შინა ალუგაი შინ გახლავს სათანჯოსკენ გაასეინა თარაშემ ხვალმა როგორა თარაშ თვალი უკეთეს რას ნახავს შურიგე კიდევ ქცემს ნახუცარი ლუკაი ა მე მცემს შენ ხომ არა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ანი ქრისტე აღს გამდრეთი სიგვდილითა სიგვდილისა და მკურნენია საფლავებში ნათა ცხოვრების მინიჭებელი ავგა ქრისტემ დრეთი სიგვდილითა სიგვდილისა და მკურნენია საფლავებში ნათა ცხოვრების მინიჭებელი ქრისტე ავგა დრეთი სიგვდილითა სიგვდილისა там торгнели на сапваве вишината цхоре письми мни тебели христи ахзга христи ахзга христи ахзга модишило шенгенац а шеудгет сакмес медагис хамц чемо батано ахла акреба гонаци деба мовеци инебет о пас камогитане пас ада мовехмаре аба шардин тамадовас могилаца нерашваши вар батано дариел арахеле шардин комару дариел раззизавраз халпатишидел батонебо ам сасмисит неба мовецит შემოგთავაზოთ мама ტარიელის სადღეგრძელო ბატონო ტარიელ პირველ ყოვლისა მე მინდა ხაზი გავუსვა მეორე ხალხი ხართ ქართველები ისაბაც ბატონი კაც ისეთი თვალით გიყურებთ ჰერემ ხართ თქოს мама თქვენი იყოს და შერვაში мама და გამზრდელი ვის გაუკვია ჩვენში კეთილობ რა სირცხვილის სამღდელოების იმპირებს სითანა ქალბატო ჩვენ ამ თამადის შემხედვარე შივრები დავრჩება. შეძლეს ქრისტეს. იცით ხერემ ხარ. ხუთი წელია რაც შერვაშიძეების რძალივა და თქვენს ნეჩვეულებებს მაინც ვერ შევეჩვიე. არსადამდენი სტუმარი არიციან რამდენიც თქვენში. არსადამდენ დროს არანდომებენ ჭამასა და ლაპარაკს. სახითა და ჟესტიკულაციითაც კი ერთმანეთს გავხართ. ყველანი ხელით ეხებით საჭმელს. ჩვენ ერთმანეთს გავარდა, ამით ვამაყობთ კიდეც. ვინც გამოცულა ის გადაგვარებულა ადრე თუ გვიან. ხოლო რაც შეეხება ჩანგალს, ჩვენ მანამდე ვჯამთ ხელით, ვიდრე ჩვენს ქარხნებში დამზადებული ჩანგლები არ გვაქვს. Il y a dans des accidents dans les bons familles. Oh, c'est vrai. C'est vrai. Oui, madame. Ay, ay, amati medicien imperikna. Herem khor. თამარმა გამაცნო თქვენი ძიძიშვილი. შესანიშნავი ყმაწვილია. მე მისი სახელის გამოთქმა ძალიან მეძნელება. არზაყანი. არზაყანი, დიახ. არზაყანი. გმადლობთ. იმ ყმაწვილს ნათელი გონება აქვს. მან შესანიშნავად იცის რა უნდა. და ის მიღწევა შეუძლია. ეს კი მამაკაცისთვის ბევრს ნიშნავს. ძალიან ბევრს. ასე არის? დიაღასი თქვენ მართალი ხართ კეთილი ხრაო თქვენ გადაგეგზელებთ ბატონო თარაშ ბრძანდებოდეთ ბრძანდებოდეთ ჩვენში ბევრი როდია თქვენისანა ინტელიგენტი ფრიად განათლებული და როგორც იტყვიან ტალანტიანი ვაშკაცი გარდა ამისა ჩვენს დროშიც კარგად გიჭირავთ თავი ბოლშევიკებს უყვართ პირდაპირი და უანგარო რაინშტაინს მელაძუა ვის უყვართ ნედავი თქვენ ისეთი გვარის ბრძანდებით რომ ღრმა თავარ დარწმუნებული ჩვენ სამშობლოს ბევრამეში გამოადგებით მიშველეთ მომკლეს მიღუბებით ვისაც ხუბეს სასოფლო აა
ანტირელიგიურ პროცესიას გადაყრია. ღმერთ რაღაც ერთიან, რა უნდა ღმერთისაგან? რა უნდა? აბი, ღმერთ რა დაგაჩინა? ა? ასე უგუღმართათ ეს ყველა. დანებო ერთი სუტა. მაპაკეთ. არზაკან. სასე და ოქროს ნაგირი თავალმასიანი ლაგამარზინდი ვერცხლისა ნალები რვალისა იეთლის ხინქოველის შვით საყარსაზეთისასა და მიიღე ცხერბლიესა და გამცნე ხვედრი ჩვენი. დღემდე ვერ ამიხსნია ეს მისტერი. მისი საიდუმლო მარტო ლუგაიანიცის და მასთან ერთად დაიმარხება ალბათ. გაცხენების რიტუალი ძველ კოლხეთში თვალწდები მომავლის წინასწარმეტყველებას გულისხმობდა. მარულაზე ფრთხილად უნდა ვიყო, ეგენი ტყუილად არ იქნებიან ჩამოსულები. გვანჯი? გვანჯი, ეს ვანჯია და სხვები. მაგათ კი მოულიდით აქამდე არლანი რომ არ უჭერდეს მხარს. კაცს რამხელა თანამდებობა უჭირავს და ნახე რა შვება. კოლექტივიზაცია ძალით, სიმინდის დამზადება ძალით. გადარია ხალხი და ისა. დადგენილება რომ გადმოგზავნეს. რა თქინდა მე? რამდენი ხანია გადმოგზავნეს და ეგერ უდია უჯრაში. რა ქვია იმას ჯოგიასბის? რომელი ჯოგიას? ქურდიანის. ჩვევე. ო, ჩვევე. ერთი გამაგები არა საპირებენ. ამას რა უნდა? შერვაში ძეების არა? ი, შერვაში ძეებისა. არლანის ბრძანებით გადმოიტანეს. კრების შემდეგ კონცერტის გამართვას აპირებს. ვინ უნდა დაუკრას მე? რა ვიცი, თვითონ დაუკრავს ალბათ. კარგად ყოფილა ჩვენი საქმე. ჩემსავით ყველათ უჩივი მელანქოლიას მისაუს. უნდა გიხაროდეს ამ მოლზე სიარული, ამ ზის ღრუბლების სათანჯო სიხისცხერა. ის მიხარია ყველაზე მეტად შენს გვერდით, რომ მოვდივარ ამ შვენიერ მიწაზე, შენს მხლებს, შენს თვალებს, რომ შერცხერი თამარ.
ძველ დროში ცხენოსანთა თითოეულ რაზმს დადიანი და შერვაშიძე მიუძღოდა. ემხარი და ლიპარტიანი თავკაცო. ახლა, ახლა ფიფიას, მალაზონიას და ესვანჯიას მოჰყავთ ცხენის და ცხენის ამალა. ეხ, რა მახარია ვის დარჩა ბურთი და მოედანი. დაგვილი ღვაწილო. კარსა მარულაზე ვარ. მარულაზე. ცხენმა უნდა იგრბინოს. შენ ხომ არა. ისე ცხენი ხომ გაჩუქეს. კარგი ცხენი ჩეკაში. ოვაშ კაცოდ კარგი ცხენი ვინ თქვა? მერე როდის გახდით ზომბაიები ვაშკაცები? უსი ჯორ! ფერზე ჯიქურმის ლარვარი. ცოტა შორიდან უნდა უყურო ამ ცხოვრებას. ჩვენ დროში განზადგომა ვერაფერი ვაშკაცობაა. გარგეწყინოს. ნამეტანი ამრიეს ამ ძაღთა პირებმა. მოკლავს. მოკლავს ამ ცხენს ეს მომაძახ. კარგი ცხენი. მიწახკომის ცხენსა შენიდან ჩამოიყვანეს მარულას. მალე ჩვენს გვეყოლება ახალი ჯიში სულაყები. ძაბლი თუ ნახეთ არაში? ვერ მოვასა. შერვაშიძეებთან ყოფილხარ ლუკაიემ მითხრა. შენს გალოდა. ვიცი. ვიცი, მაგრამ ნახუცარის გაძლება არ გინდა. ვადოილა ცხენი წია. ეთქვა დიდ მარულას აპირებთ. ო, ვაპირებთ. მარულა რომ მარულა, იქაც უნდა ვაჯობოთ სხვებს. ამარ წავსულიყავით ძაბულისთან. თამარიც იქ იქნება. Oh.
გვიანი ალბათ мама აივანზე დგას და მიწდის. ისე თქვენთან ყოფნას რაჯობს, მაგრამ უნდა წავიდე. მე უნდა წავიდე. მამის სული და მამის საფაქიძე. უსად? წადი. ასე მოკლეზე მოვიდით. აქ ემბავდი მაგვიანდება. یا میاور پتان آتیا یا خدا ایخانه سخیل مامی سخیل هبل جوه بزر یا میاور پتان ایخانه هم دینیا جوه به ارموت شکومنلیه سوتا اکو میشه دلبوله بیسا سخونه چیمتا قودا نو قیرمیت ای بیچیمتا هرکیت خم قودا مه بیسی تاگر دواب اگاشه نقبت პავლე ხარები გაიყვანე. ჰო, კარგი, კარგი. არა, ჯერჯერობით. გამარჯობა. როგორ მიდის საქმე? 40-მდე ავიდა. ჯერჯერობით ფეხს ითრევენ, მაგრამ საწყალ ხალხს ჩვენს იქით გზა არა. ცხენსაშენი ცხენებს კვირდება. ხარებიც გვეყოლება და ტრაქტორებით. საცხენე ტრასაზე რამდენიმე კაცი მჭირდება. უჩა, საწყობიდან წავახმაროთ ხალხი. კარგი, ბარნიჩები წამოიღე. გასაგები. აგერვათ არზაყან 51 ზომბაების ოჯახი იქნება ჯანდო მე რე мама შეიძლება თანახმა არზაყა მე ვიცოდე და მომაჩემო იცით რა ამხანაგებო თავი არ უნდა დაგვავიწყდეს კოლმეურნეობის შემოღება ყველგან ერთნაირი წარმატებით როდი ხდება ამხანაგი ჩიჩუა მართალია ჩვენ მეტი წინდა ხედულობა გმართებს. შემოდი ერთადა. ცხენსაშენის ხალხს თავზე თორ დაადექი ისე არაფერი გამოდის. გამარჯობა. სარბენი ბილიკი როგორია? მოხრულიცაა და მოტკებრილიც. ცხენსადგომის მოახუთ ჩაბადეთ. ცისქვეშე ყარენ გახუთქული ცხენები. ბიჭებიც უნდა გააფრთხილოს ახვალიოთ ერთადა. ვინოს ნუ მიეძალებიან? მარულა იმიტომ გვინდა რომ ჩვენს ხალხს კოლმეურნეობის ძლიერება ვაჩვენოთ მარტო გასართობად, როდი მართავთ დოხს. შერა სიტყვი, არზაღან. მართალია გასართობად ვისცალე. ჩემი აზრით, ამხანაგის შამათავა ცამდე მართალია, როცა ამბობს რომ კოლექტივი, როგორც ყველაფერი ახალი, ყველა ერთნაირად არ უჯდება ჭკუაში. არ უჯდება. რასაც ათასწლობით შეჩვევია ხალხი, ერთი ხელის დაკვით ვერ გადააჭვებს. ცხენოსნობის ამბავიც ასე. არემბარლანი გონჯაფაქიძეს ისიდება. საერთოდ ნაჩქარევად გაკეთებული არაფერი არ ვარ გამოგახსენებ. მარულა ბრძოლა, მარული და აშკარა ბრძოლა.
გაუსმინო ბაი ბაი ზოლაში კი ტაქტიკა ამთავარი ამიტომ ამხანაგებო ნურც მწვაც დამწოლთ და ნურც შამპუს მანძილი ინგლისურის მიხედვით განსაზღვროთ 3000 მეტრი ხოლო აფხაზებს და ოდიშარებსაც მივსვეთ უფლება თამიან თინებით შეარჩიონ ხედრები ზოგიერთი ადათ წესის დავტოვოთ ცხენისა და ჟოკეის გამხნევებას შეზახილებით მათრახის ტყლაშუნით თოფის როლით ღიჟინით რასაც სხვათა შორის გულის შეხურებას ეძახიან დავამთავრეთ თათბირი ამდენი ვინმე რამე სიტყვის, ყველაფერი კი არ უნდა დაიჯეროთ. მართალია, ასიადვით გამოსაცხადებელია სრული კოლექტივიზაცია. აბა, მომკავშირლებით რასის გაყოლებაზე დააყენე გუჩანი. ყველაფერს თვალყური ადევნო. ჩვენი მიწებით საუზომავთ არზაყარის ბძალებს. წასვაჭრე მაგ ზურთლიას. აბა ნახოთ, მოდი, მოდი. უშე თათაროში. ო, ეს ჩენი ბებერი რა შევა. ე, რა უშე. ა, ეს ხენი წყალში ნადგომი არ უნდა იყოს. ზარგე კადრევა შემახა. ამას კიდევ აგეთ ტახტა მაღლა ადგას, გაგიჭirdება ჩენება. დაუდაბლო უნდა. კვანჭიროგუა პატანსკუა. ო, ჩემ ძირფა ჯოგიას გამომარჯეს. მუჭორეკ ჯოგია. მადლა თუ დამიჭირს კვანჭიროგუა ჯგილოვერეკ მადლა. საკაი გახსილი შეიძლება თვალყურია და. ე, არზადან აქეთ, აქეთ. აბა შენიც იარზაყან სიცხული არ გვაჭამო ინგირგა დაღმელებს. შეიძლება ეს ხენი ვიცი. ჩიპირში სწფებში ყაჩაღების მეტეური შემომაკდა ამ ხენის პატრონი. ჯილდოთ მომწეს არამე. იგი დასა мама შენი მაგ ყაჩაღებთან ძმაკაცობდა ერთ დროს. ხენები გადმოყავდა ჩერკეზეთიდან. როგორი ცდება დრო. მამა შენიც იარზაყან. ვალ შე არავის დაურჩებით ზიაგონჩი. და შენ უნდა იდე მაქსმაზე და მე ფეხით დავზუნზულებდე. ლომკაცია, ბატონო. როგორმე თბილისიდან ჩამოყანე ცხენზე თარა შემხარი უნდა შევსვათ. თუ ინგლისური დოღი გადაწყდა, ნახოთ რა შეუძლიათ მაგს ხმორთლიანებს. ეს ჩემი დღეა, ჯერ კიდევ ჩემი დღეა. მიდი, აბა ხე. გამოდი. რა შეგორმა თუ არ მიგი? ეს რაზგავს ეს უბედური, ალბათ გალერებისა. დილით 30 ღილი. ღმერთო რა მოთმინება უნდა კონდეს ამ ღილების შემკრელს. წელი მისია ნამდვილად. დაგვიანი სირცხვილი, სირცხვილი მოგეჭრათ აქ. არა მახარია რა პატის ფტის garaში არაფერი გამო. აუყურე ისე ცხნებული დედაშენის შულმა კი უნდა იცოდეს ეს. რა ჩემი საქმე იყო ჩოხიშაცმა და მარულაში მონაწილეობა ზეგვანჭი. აა. ემხარი ხომ ხარ მახარია? ჰე. აბა ვის გინდა დარჩეს მარულა აშხვაცავებს ფიფიებს და ზვამბაიებს? ერე? მარტო ემხარობა კმარ რა? ერთი ეს გამაგებინე მახარია. ვინასწავლა არწივს ფრენა. ანდა ვის უნახავს ორაგულს სურვის გაგვეთილებს აძლევდეთ. აბა შენიც ცხენზე პედანი არ ჩამოგეჩაჭეს მახარი. პედანი რაღაა ზიაგვანი? უი, ხმერტო მომგალი. პედანი არის ის რა არის? პედანი ჩოხის ნაწილია მახარია. აგერ უყურეა ბეჭიდან წელამდე. აგერ, ა. ასე. ა? შეიძლება? კი ბატონო. ნახეთ თამარ. ერამ ხუტია, ერამ ხუტია. ძალიან გავწევო გიძამის. ახლა ნამდვილია.
რაც ხენი ყავს არ დაფამს ჩვენი ერთ ხენზე ზის თარაში ხენი რაწულო ბაბა ლაშები არ აკინო აღვირი მოკლედ გეჭიროს დანი წინ კონდეს გადახრილი აბა თქვენ იცით ეგებ დაგეთმოდოღი აზაღა დაუთ ვოტრო საფები გაგიხდა პრიზი ამ ხარს. კარგი ცხენი ყავს არზაყანს. კარგი ცხენს კარგი ვაშკაცი უნდა ახარია. მერე ცუდი ვაშკაცი არზაყანს. მაგისთან ვაშკაცები მტყავლობით გამიყიდი. რატომ არ მონაწილეობდით ტოპში? მე. რატომ შევიდოვი ეგეთო? რატომ იცი? საკმაოდ კარგად გამოიყურებ. დოგისტ ზა დაული ჩემო დაული ვიცოდი თუ ასე გიყვარდა ცხენზე ზრდა. მოგწონს ეგ ცხენი? ძალიან.
მაჩაგუეშ მას გამოვარჩი საშემოდ. თბილისს მოდი ხარ მართ? ო ვაპირებ. კარგია, თარაშიც მოდის, ბარემ ყველა ერთად წავალ. ჩანს ევროპაში დიდ ყურადღებას უთმობდი ცხენოსნობას. უფრო სიყვარულს. თუმცა არც ცხენოსნობა იყო ჩემთვის უცხო. ჯერა, ჰერემ ხარ. გავგვიანდით. ო! ქალებო, როგორ გიხდება ცხენზე ჯდომა? თამარ, შენზე ამბობენ? არზაყანის დანიშნულიაო, მართალია? რას არის თქვი? არ მომჭრა გოგო თავი. არზაყანი ჩალმაზის კაცია, ჩალმაზი კიდევ სხვისი კაც. კაცის კაცი რა გაიქნება? არ გამიმწარო გოგო ისედაც გამწარებული სიბერე. აკეთის ოჯახში ფრთხილად უნდა ვიყოთ. რაზე ამბობ? ვანჯი რამეს გვიხიმანდრებს. გავიგე ასე უბრძანებია, ისეთი ხორწილი შევარცხინე, ერთი ორი კაცი რომ არ მოკვდესო. ისე შენია მაგათ. შენზე ამბობენ, შერვაშიძის ქალი უყვარსო, მართალია? მე რა ასე წამი. არაფერი ისე გეკითხება. მე არაბიაც წერცა ვარ, მაგრამ კი არ ვძულს. გითხე მართალია თუ არა? შმაკი დაემართ. რავიც გამიჩერდა. ის გასახარის აკავჭურს. სინჯოთ ერთი ჩალოს. შედავ ამათ შმაკობას ნახარი. გამიჩები აგერა და არიშველიები. იციან მერე ხალხი დასცინებს ტრაქტორს. ნახოთ ერთი რას იზამენ, ნახოთ. Vidi, vidi. Кина там шевцкий. ჩემი ოჯახი ბედნიერი. დღეს ჩემს ოჯახს შემოემატა ვაჟიშვილი, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი არლან არემბა. ამხანაგმა არლანმა ჩემს საყვარელ სალომესთან ერთად უნდა შექმნას თანამედროვე საბჭოთა ოჯახი. იცოცხლე ჩილებო, იმრავლე და იხარე. 11 ვაჟი და ერთი ძღავი. დიდი ორატორი დადგებოდა ბატონი გვანჯი თავის დროზე რომ ეზრუნოთ. თქვენ ვერ ატყობთ როგორი მოწყენილია ახში, ბაიად თამადობა რომ არ ანდეს. მიირთვით. გმადლობთ არ მინდა. მიირთვით ჩემო ბატონო. ვერ დავლე, ვერ წმედავლე. მიირთვით ბატონო. არა, მადლობთ. ასია ჩემო ბუხული, ა? რორაო? ამხანაგებო. აქამდე დაგზოგეთ, მაგრამ ახლა კი უნდა დასწავლოთ. ფუძის სადღე გძლოა ბატონო, ფუძი. მე გთხოვთ ეგ ყანცი ვაპატიოთ ჩალმას, ა? ბატონო თარაშ, მიერთე. ეს ნდადალიოს?
გმადლობთ მე. ხო, მის ოლს შენეს აუცილებლად უნდა დალიო თამარ, თხოვეთ არის დალიოს, დალიეთ არის. იცოც ვერთ, გავუმარჯოს. არსომს ის ძაღლის შვილი არ ზაყვანი. ისეთ სადღებიძელო სიტყვი პირველად ეგენი დალევენ. მერე ხინტკირიას გათამაშებ და შენ იცი და შემავაშ კაცობა. წადი ახლა შენ. ბატონებო, პატივცემულო საზოგადოება, ამ ყანწით მე მინდა შემოგთავაზოთ ერთი მეტად ძვირფასი სადღებიძელო. ეს სტალინს გაუმარჯოს სამხანაგებო. მართლაც უბადლო ადამიან. დიდზე დიდ კაც. მეტი აღარ შემიძლია დედის სულს გეფიცეთ. ალიე, დაი. მიერთვით ბატონო, გთხოვთ. გთხოვთ. მაბატი, შემიძლია. შედა ვარდალია, შემოძიძე შუნა საბაზა. ხომარ გავისერი. აღარ შემიძლია. აღარ ისიტავს ბატონო, ბატონის ასულა ძალიან ხო ჩემს. არა, შემიძლია, ძალიან შემიძლია. თამარ. თამარ, გუდი შეტარე. დედა შენი ჯახანას ის გაფიცი უნდა იცე. მოდი გინდა. ჩავი მას რა შეხვდება? ამიხვიე თოლები. ა ბატონ. თოლა ხეული უფრო შესახედავი იქნება, ჯოტო. არზაყან შენი ჭირიმე ნუიზა. ამიხვიე თოლები. აუხვიე თოლები. თეთრი ყაბალახი თვალისახობა შეიძლება მითა? ბა. დი. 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 ბა. ბა. მიდი. მიდი. ე ბიჭო.
გესმის? მესმის. თუ გესმის, სასრებო ჩამოხსენი ზარები. ჩქარა. სამომავალო. რომე ღამე. წერი ძიხავ ხანძლიო სიცოცხლე. ოხ მერტო. სათან ღერტი. ვის ახსოვს? ვის უყვარს ბეჩავი ლუკაია? არა. არავის მეწყერ სასწაუღია ჩემი წილიმიწის დაჭერი და ემხო სადამიცა ჩემი ცოდვით. რა ხდება? ვიჯერ მომზარებს დამხობა. გავეცხოვა სხოვობას ჭირდება მსხოვებას. ყველა დროს თავის კანონები აქვს. აბა შენ გინდა შენს ჭკუას აუყვა ხომ? მე გირჩევ ხოლოს. მერე თავზე დაგომხოს ეს ზღვასევით ოჯახი ხომ? კოლექტივი დასაქცევად არავის მოგონია დედა. მერე იმათ ვიჩიებსა და მალაზონიებს გაუყვეს ნაწოლნადაგი სახლკარი. მოძრავი და უძრავი. ყანა და საქონელი, ხომ? ასეა ჯობაჭა. ახლა ვიჩიების და მალაზონიების დრო. იმათია სახნავიც და სათესიც. სულ ერთია დროს უკუღმა ვერავინ შეებრუნებს დადრა. და შენთვისაც ასეა ჯობებს. სიტყვასაც მიბრუნებ და ნიშანსაც მიგება რა. დამშვიდდი ბატონო. დამშვიდდე? მალე სახლკასაც გაგიყობს. მერე ნახე შენი შავი დღე. გადი ჩემი სახლიდან. ცხემსეთ კოლექტივის ძალები, იცოდეთ? ნემსაც არ გაგატათ აქედან. დაუთმე ნანა მო. აუ, თბილისში დაგეც. ვითატარე ჩემი არზაღანი, ღმერთო. რაღა ორშაბათს აიჩემე წასვლა, ნან. ნუ გეშინია, ნან. ორშაბათს რა ეჭკუა აქვს? ცუდად მაქვს დაცვილი შურიკე. დარჩი ზეგამდე, შენ შემოგეგლოს. ნუ ვიდარდებ, ნან, მე არაფერი მიჭირს. გიწოდებოდეს мама. მაინც შენს გიმოჭირავს თვალი. უთხარი ფიფიას ბიჭი მაიყვანს არაბიას. აბა, კარგად იყავი. ნახვამდის. მეც რომ გავარდეს ჩემ ბიჭს. ჩვენ ახლა ამ მატარებელში ჩავჯდები. არზაყანი არ ჩანს. არ შეიძლება რომ არ მოვიდეს, მოვა. გამარჯობა.
გული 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 ჩემი გამცილებლები რა დარჩანან მოვლენ ალბათ ვის ველოდებით რატომ არ ამბობთ არზაყანს ველოდებით ჩარლინ ბატონო ო მართლა იქნებ გული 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 მოგზადით ვარდიდა მიყვარხარ სუმუდამ მიყვარები სურდა შენისკერები გამხუჯოდა თვალე ჩაიცი აი ამ ჭიქით ჩვენ სტათიას გაუმარჯოს სურდა შენის ხელები გამხუჯოდა თვალე კარგი ასეთი ვაგონი კონდეს და მთელი მსოფლიო მოიარო Это рабоем цуплес мугаши. Радам бапасет араш ქვეყანა სახილველად ააგაჩენილი. ადამიანი არ უნდა მოწყდეს საკუთარ ფესვებს. დათია ჭირვებულებს. შევიდეთ ჩემთან. სანამ დაიძინებ. სავიცი რა გვინდა თბილისი. როგორც რა გვინდა. მე ვისწავლი. შენი მუშა. ერთი რამე მაშინებს. რა გაშინებს? აი თუ შენ თავი წარმართხეს ქალაქმა. რატომ უნდა წაგართოს? რა დამბაფასე მისო უსტ? არ ვიცი. რატომღაც შენი დაგარგვის შიში ამეგვიადა. რა გინდა ჩემთან თარაში? ანუ მართლაც აურაცხელი სიმდიდრე დაუტოვა თქვენს ქვეყანას ჰერემ ხარ. ადვილად ითქმის კეთილო ხრავ. წელში გავდრიკა ქრისტეს შურის სიდო.
როცა ევროპელები წმინდანების ძვლებით ვაჭრობდნენ, ჩვენ მცირე აზიაში ვიბრძოდით ქრისტიანობის სახელით. ნახეთ საქართველოს აღმოსავლეთი და სამხრეთი. ნასახლარები და ტაძრების ნანგრევები გადარჩენ ხოლმე. შველას ვითხოვდით, მაგრამ პარტები და მეები ფარისეულები ეპის ეშებდნენ. ამიტომ აღარ მწამს ამ ქვეყნად აღარც ღმერთი და აღარც ისტორიის სამარხი. მხოლოდ ის მიყვარს უსაზროდ, რაც წარიდან გამოურიყავს საუკუნეებს. ჯვარიც და ხატებიც რელიგიური სიმბოლო კი არა, ხელოვნების ძეგლად ქცეული ქმნილებაა ჩემთვის. მოდგენილი მაქვს, როგორი სათნოებით უკეთებია ისინი დიდოსტატებს ქართული ოქრომჭედლობისას. ერთი მუჭა ხალხის ტრაგიკულ ბედსაც და მისი სვლის შეუმუშავს სილამაზეს. მუზეუმში ყოფნა ყოველთვის სევდას მგვრის. მეც ისეთი გრძნობა მაქვს, თითქოს სასაფლაოზე ვიყავით. ფული ხარ უნდა ბრუნ. ევროპას ყოფნა ვერაფერი მარგო. თავი ვარ თვი. ირანულ, სომხურ, ასურ ხალხებს. ალბათ ისევ დაუბრუნდები ოქროს. მოდი მაინც. ჩემოთ არაშ. არის გაუმარჯოს. რა თქმა უნდა, ეხლა ჩემ ქვეყანაში ვარ, ჩემ ხალხს ვემსახურები. იქ უცხოეთში ხომ გახსოვს, ჩემო თარაშ, ცასა და მიწაშუა ვიყავი გამკიდული, ხან სადვეგდე, ხან სად. გაგიმარჯოს. ეხლა ჩაის ფაბრიკის მშენებლობას ვამთავრებ.
ყველა ნირთით, ნირთ. შენა, ხალიანი საკულარ ხარ? თქვი, შეკაცო საკულა ხარ თუ არა? მე ხალი რა უყავე? ცოლმა მოგაგლიჯა თუ დააგირავე სადმე? ის წავიდა საქმე რომ ნიშანი აღარ უნაგე. ო, მაშ ხალი ეშმაკს საუღია. აბა მირთით, მირთით, თორემ გაცივდება აფსუსია. მირთით. მე წავა იქით მივხედავ, მე კიდევ გიახლებით. მალო გიახლებით. მოდი ეს უნიშნო და უხალო საქულას გაუმარჯოს. შენზე გავიგე, დიდგვაროვან ქალს ირთავსო. მართალია? ამეცოლებ. რატო? ნეტა სულ არ გავეჩინე მამაჩემს. ნუ სოდავე მხვარ. ბიჭო, ეს ცხოვრება. როგორ გითხრა ახლა? მოძნელია. მოგწონ საქაურობ. და უშავს. Вспоминаю, да помню, любила, любила. Завиде. კარგად იყავით, კარგად იყავით. საქულჯან, ძირფასი ხარ, ძირფასი. შემოიარეთ ხოლმე. ორთვეზე მეტი გავიდა, ჯერ არაფერი გაგკეთები. რატომ არაფერი? ინსტიტუტში საბუთები უკვე წარმოადგინე. ცნაურია, თამარ. შემოდგომაზე ქედნის პერიოდები ამთებს. აქაური კურდღალის კედნისფერი ხდება. ხო, მართლა. ანული ექიმ მანჯგალადეს მიყვება ცოლად. იცი, თამარ, მე მაინც ასე მგონია, კურდღალი ყველაზე ჭკვიანია ცხოველთა შორის. მე ანულიზე გეუბნები, შენ კი კურდღელი, კურდღელიო გაიძახი. სულ აღარ მისმენ ბოლო დროს. მაპატია ძვირფასო, რაღაც გუნებაზე ვერა ვარ. რაც შეეხება მოსმენას, მხოლოდ იმას ვისმენ, რაც მოსმენის გვერდი. რა დამბობ ასეთ არაში? იმას ვამბობ, რასაც ვფიქრობ. წამოდი ანულისთან თარაში. ფოქს დევიცებოთ. ფუნიკულიორი ჩავიდე და მოასწრებ, თუ დაგიცდითო ანული შემდირდა. იცოდონ, სანამ არ მოსწენდება. მე მინდა ფოქს ტროტი ვიცეკო მისოუსტ. თუ ფოქს ტროტი და მანჯგალადის ხმედობა გენატრება, მაშინ შენ ჩვენ ერთმანეთისათვის უცხონი ყოფილვართ. შენ ასეთი ახირება გჩვევია ყველაფერზე. რაც თვითონ არ მოგწონს, მასაც უშლი. ქართული აჟურები და მანებით მოხარგული კაბის ჩასმასაც იმიტომ მირჩევ ალბათ. ჯერ ამ ნაწნავების გამო ველური მიჭვედე. ძველებურ კაბაში რაღა ვიქნები. ყველა მირჩევს მამოიკვეცეო. შენ კი დაგიჩემებია ქართული კაბა და ნაწნავები. შენ თუ თმას მოიგებს, ჩემი სახელი აღარ აღზევდა. ნუ თუ შენ ასეთ წრულმანებს ახყვებით არაში. Thank you.
ერთ ხაბარს მიამბობ. ცაში დაკიდული კოშკი ერთ იმ ზაფხულს. ზეთუნახავი ცხოვრობდა იმ კოშკში. რომელიღაც რაინდი ეტრფოდა იმ ზეთუნახავს. ოქროს თმები ჰქონდა იმ რაინდს. ოქროს ნაწნავები იმ ზეთუნახავს. მილეშმა შეეჩვია იმ ზეთუნახავს. ოქროს ნაწნავები მოიკვეცა ქალმა და შესულდა იმ რაინდს მიჯნული. ესეც ხომ გახსოვს დედა? გუბეში ქაღალდის ნავებს რომ ჩავაგდებდი. ვითომ გემი იყო, ალმასებით გავსილი ზანდუკები მომქონდა ამ გემით შენთვის. ქვეყანა შემოიარე დედა, მაგრამ ხომ ხედავ, ხელმოცარული მოგივა. ძვირფასო ბატონო ემხვალ, არ დაგიმალავ, გამოოცა თქვენმა წამოსვლამ თბილისიდან. თქვენ ისეთი კაცი ხართ, რომ თქვენ საქციელს ვერაფერს გაუგებს ადამიანს. ამბობდით კიდეც, ზოგადი კულტურა ვერ იძლევაო ადამიანის სულის გასაღებს. არ გამიჯავრდეთ, ძალიან მეწყინა თქვენი გაუჩინარება. არ ვიცი რა მოხდა თქვენ შორის, თამარისგან ვერაფერი გავიგე, რადგან თქვენ ყველანი გულჩაცხრობილნი ხართ. სამ დღეს გიცდიდით თბილისში, მერე ზუგდიც მოუბრუნდით. თამარი ვერაა კარგად, ზოგჯერ სულ უსასოებას ეძლევა ხოლმე საცუდა. თქვენგან გამიგონია, თუ ოქმში დაუბრუნდი, მეურნეობას მივყოფო ხელს. თქვენივე სიტყვებია, მეოცნებეთა მეურნეობა ცაში მოხერხდესო ეგეთ. ასე ადრე რა მოგიყვანა ლუკაია? მეურმეებს გამოვყევი. მერე ასე სადასოდლის შესაძლო. წყალში გადამაგდეს იმ ოხრებმა. დედა, ჩემი კოშკი გამოუტანე ლუკაიას. აბა რა მაგის საქმეა შენი ტანსაცმელში? გამოუტანე. კარგი. მოდი ლუკაია, არაკი დალი. კათფე. დღეს მალანურობაა შურიკე, ხომ წამოხვალ ილორში? წამოვალ ლუკაი. სახლში როგორ არია? თამარი შეუძლოდ გახლავთ. ავადაა თამარი, სხვა მხრივ რა გვიშავს? აჰა ლუკაია, შენი იყოს ეს კოსიუმი, წაიღე. ჩაიცი ლუკაი. ხომ წამოხვალ შურიკე? წამოვალ ლუკაი, ჩემთვის სულ ერთია სად ვიქნები. ესა, ისმენ თამხანო გვარემბა. კაც ზომბაიასთან მისვლა არ დაგავიწყდეს საქეთობას. კაც ზომბაიას რას მივადექით არლა? გულაგების სიაში შევიდანეთ. რაო? თვითნებურად? რაიკომის გადაწყვეტილებით. მერე რას უპირებ? ჯერ ცხენს ჩამოვართმევთ, მერე საქონელსაც. აფაქიძით დაგეწყვეტ. ზომაი ცოდეღმაძვილო. რა მოგივიდა დაწყნარო? გადამოიჩემე ის კაცი, არაბიას თვალი დაადგი. თავს გაგივიდა ჩალმას. ტყვი ამ წრისთვის დაგჭირდება. მოღალატისათვის ტყვი არ მეზოგება. ბესა, კარგად დაიხსნე რაც გიბრძანე. დღესვე კოლექტივის თავლაში უნდა ებას არაბია. მესმის. თბილის გავასწარე, იქ გავხსნი მაგის საქმეს. ჩალმაძი მოხსნას თუ ასე თქვის? თაუდგათ რო არემბა არლას, ლიჩელსაც ესროლეს თურმე აჭანდარში, შემოგვიტიეს მაგ ძახთა პირებმა, მაგათით რო ძმოვა. შენ უჯავროთ არსაყან, ხელისუფლება ჩაერევა მაგ საქმეში. აგი დაიჭირეს ეჭვით რამდენიმე დარბა, არც აფაქიძეს დაადგება გაითხე. ისაგულიანებს თურმე დარბებსაც და სხვებსაც. ყველას გაუსწორდებით. სოხუმში მინდა წაიყვანო ავადმყოფი. ორი დღე მადროშას გახარებას. მაგას ვერ ვისავ კაც. რაიკომის ბრძანება. უნდა წავიყვანო და კოლექტივის თავლაში დავაბინაო. ერთი ფეხზე დადექი და მერე ვნახო.
შენ რა არ მისმე? მამას მიხედე. ერთ კი გეტყვი საიდუმლოდ. შავსიაში შეგიტანა არლანმა. განკულაკებას კი პირებს. საქონელს მიხედე. შაში ბიჯო. ეხ. ეხ, რიცკი უნდა ქვეყანაზე ყველაფერს რიცკი, აგერა ხო ხედავ, ბოლშევიკები რიცკის ხალხია. ამიტომაც უღიმის ბედი. არა მეც რიცკის კაცი ვარ და მეც აგერ ვარ. ფანჯუჩარი ბიჯო, თუ გიყვარ ვარ, კი ბატონო. მაგას რაზე ამბობ ფანჯ ბატონო? რაზე ამბობ ეს სოფელი ამათის მღერას გავს. არი რიცკებ და მშრალზე დარჩებ. აგერა ხომ ხედავ? ჩემი შავია, შენი თეთრი. მე უნდა ვეცადო ჩემმა შავმა სხვის თეთრს აჯობოს გააგორე. ყოველი ხმა უნდა მოიხმარო, ყოველი მათგანი შენთვის უნდა ცოცხლობდეს და კვდებოდეს, მერე შენი კარები უნდა გადარაზო და გადაკლიტო. მე რომ არ მერიცხა და არდვანი არ დამესიძებინა, ვინ იცის, ად იქნებოდით ახლა? ჩარიაქე, შეოხერო. დუშაში ბიჯო, უშ, ძაღლის ცვალია მართლაც. რიცკი უნდა ყველაფერს, რიცკი. ყველას მოგიხდათ ეს დრო, ყველას. მეც ხრის ქურქი ვამჯობინე ისე დასანახა, მაგრამ შიგნით მაინც მგელი დავშევ, ა? ქრისტე რომ ამბობდა, მოყვასმა თუ მარცხენაში გაგარტყას, მარჯვენა მიუშვირეო, აი დედასა. თუ იმამ გაგარტყა ვიდიკო მარცხენა ყვაში გაუქნიე და ისეთი ლეწე მარჯვენაში ბარე ოთხი კბილი გადმოსვივდეს. სტუმრები გვიახლიან, მამა ბატონო. მობრძანდით. როგორ ბძანდებით, ლომკაც ბატონო? ღვთისა და თქვენი წყალობით არ ამიშავს რა ბატონის ქუა. ვეშველებ არამე, ლომკაც ბატონო. ერთი მოწყალია. მაინც რას გვეთყვი, ლომკაც ბატონო? რა ვთქვა, არ ვიცი. ჩემს იძეს უტევენ. თუ ზვამბაიამ თბილის გაგვასწრო კომისია ჩამოვა და მერე მორჩა. მანამდე უნდა მოეღოს ბოლო. მალანურობის დღეს აეგოს წესი. ო, სწორედ მალანურობას აპირებენ კოლექტივის გამოცხადებას. მერტი იყო ჩვენი ფაბელი. ამინ. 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 სადილი მზადე აბადო. სადილი დედაკაცო, შენ სავად მყოფს მიხედე. დაბძანებაკ შვილს მიხედა. და ამდენ ხანს საფაქიდან ეტა. რა ვიცი, არ ჩანს რაღაც. დასწეულო ზომერცმა. აბა, ასე ვიდგე და უცადოთ. გამარჯობათ. ღმერთო დიდებულო რავაშკაცია, ცხონებული ჯანსია. დიდებული ხარ. ლუკაია ჩასტონ, ლუკაია ვიჟონ, ლუკაია ჩასტონ.
გამარჯობათ. ადოვის გუას ისოს გამარჯობა. გაგინოს ბატონო. ო. ჩვენ ვინა ეს კაცი? მომკაცია ტარბა. ადრე ყაჩაღობდა, დაჭერილი იყო და გამოიქცა. ყველა აქ არის აფაკიძის გარდა. იცი აფაკიძე სისხლი ჩაექცა. სხვა მოთავენიც არიან. ეს ვანჯი აქ არის? არის. მანი არის. გერგენჯია არის. ლომია არის. ტარბებიც აქ არიან, ორნი. იცი ტარბებს მე მოვული. ისინი ერთად უნდა შეიბღრა. ჯიქია ყველგან ჩვენი ხალხი უნდა დადგეს. ჩიტიც ვერ უნდა გადაფრინდეს ეკლესიის გალავანზე. ლუფიცხო ფარლან, თავის შეკავება გმართებს. თუ ძმახარ ჭკუის სწავლებას თავი დაარებე. კმარა, რისი თავ შეკავება? აქ დაუზოგავი კლასობრივი ბრძოლაა. იბრძანით. ამ ტახს ეს ოხერი ფეხი. დადრა. მადლობა ღმერთ შიდობით დაბრუნდი ჩემ სახლში. აშვე ბარზაღა. იმას რა უშავს. მაღლა ავიდეთ, გაახარე ჩემი ოჯახში, მაფანურები მეგონე. არაში მოსულა. დედას გაუხარდება. მეტა აქ თუ შემოუშვის, მომაჩე. გაიხედე ძებული რა ამბავია. გაუგეკარი. არზაყანს მიხედა შვილო, არზაყანს. ანავიაროთ ასე უგდოუგლოთ. ფეხითა პირებ თვალეთ შეესვლოთ. აქეთ ტარბები მოსახლეობენ. უნდა ვერიდოთ, ვითარ გაიგე. გლის შიში ცხვარი ვის გაუწყვეტია, დადრა? თქვენ და ტარბები თვალეთ შე ვერაგობლენ. თუ ხორა მახსმა შეგვიფარა, ტარბები ჩამოგვეხსნან იქნებ. გამოადგი ფეხი. ვარში ვიცნობ ცხენის დალან ჯოკიას. ო, ცხენები გუშოვი. Vay vadi şam da bir yaratı.
თქვენ ბატონს გუა ყოველი მაღალ ღირსებით შემკული ადამიანი ბრძანდებით ჭეშმარიტად დიდსულოვანი და ბძენი ხართ ღირსეულად უძღვებით ამ დიდ საქმეს დიდხანს დიდი ნაფოტი დასწიავო ნათქვამია ხოდა ამ ნაფოტში იქნება ჩვენს გვარგუნოს რამე ა ესა შენ ჯოგი ვიცი არც ჩემისთანა ხელ მოკლე კაც დაივიწყებ და ცოტას მეც მარგუნებთ ისე იცოცხლე კი დაეტყობ ამისთანა ჩქვიანი ქცისხელი ჩვენს კუთხეს ამდვილად გუმა ბადი Ati ris, padish, kumagat, ati ris, padish, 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 padish. Kwanji gino bua badan. Kamar jo bat kwa. Tenevi tu kaos, ha? Lidon is tkenevi kaos Soret, sami tkenim kaos chesh barida. Shen didim chero met koli kofi. Rakhal ki. Admi krat blu epshi var chavart nili blu epshi. Mema la barake bedna tuton sknevi yan. Pirda pirom zis. დავმატულებელი ძველი კონტრაბანდისტია ეხლა ბუღალტრად მუშაობს ბათუმში ხოლო მეორე გვერდზე რომ უზის ადრესს საკუთარ ცოლს და ქალიშვილს აქირავებდა ეხლა აქეთ გადმოვანდეს ქერის ორმოში სვანეთის ხეთქის წარმოებაზეა მიმაგრებული უფთად კეთდება ასირა ის ვიღა იცანი ხომ ის ყოფილი სოციალ დემოკრატია მენშევიკების დროს დიპლომატ ქაფავდა ნამდვილად მენშევიკები რომ გაიქცნენ, აქედან უფი-ფუთი ხინა გაიტაცა წამლები, საპონი და საფახარატო ზეთიძებნია ყველა მილიონების კონება გადაახურდავა, მილიონების მაგრამ რა თქმა მე ეს ყველაფერი ბათუმში შეაჭამა ბოზებს ეხლა აქ ჩამოეტრია და სიდეთთან ცხოვრობს ჩვენზე ყველაფერი დაგხდება იმ როგორ გეკადრებათ ბატონსკუა ასე პატარას რომ მიყურებ კაცობაზე კი არ ამიდია ხე? ცხელებს ადადიან. აკადემია ლაფაროში. ისეთებია. ისტორიის წმინდა გიორგი არ ჩდა რა უკეთესე თუ არა დაგერნახა. როგორ თვითონ სამი თუ მანიერები. კაპიტი არ დააკეთება. მიცვალებული მამის ძვლები და მეკუთოს თუ ლორთუმანს პატროს არ ვაძლებდი. მოიყვანო აქ? არა, კარიორგეს. ენგურის ხილის ყურეში დაგელოდები. ასე როგორ გაკეთებათ ბატონსკუა? ასე უპატიცხელოთ როგორ გაგიშვათ? კი მიხდია ღვინ? ასე თვითონ თვითონ გაგვინ ორ სადობად? არ წუთის კვაცაი? კვაცაი, არ წუთის კვან გველი აქვს. დავაზნების ხმაის მიშვენს კალულებს. გამაძიძე გზამოს. ერთი დღის სავალზე მახშ მაგონ. ეგზამო გიტანს ვითომ შიდობას. რატო? მარილი გექნება ძგნი და ელექტრო. როცა გზა გამდე მოვა. მიაღარ მინდა მე რა სიცოცხლე. ტელესოფელი ამ ერთ კოშკში ცხოვრობს. ჩუმად ხერხული. გესმიმო, მართლა დაფრინავს ადამიანი ცაში. ამბობენ დაფრინავენო მახშბადონო. თუ ეშოთ, თუ! ახლა არ მახშთან უნდა იყო ან ჩვენთან. მესამე გზა არ არსებობს. მესამე გზა. ყველა გზა რომ დაიკეტოს, ერთი უნდა მრჩება ადამიანს. გზა სიკვდილისა. ეგეც თუ გზაა და? დაგულოცე მახშ ბატონო. იოსუ ხარკაც. ხოშა ვერ პეტუკვაში.
შენს კოსში ვერ შემობედავენ. თუ გინდა კაცს, შუამავალს გაუგზავნი შენს მოსისლეს. შენ სიტყვას ფეხს ვერ დაადგამენ პარბები. Ისრო საღამოს შემომაკვდა ჯამლეთ ტარმა. ჩვენი გადმოხვეწის შემდეგ ხმა დაყარეს ოქუმში, ტარბებმა დახუცეს. ნურავის გაუმხელთ ცოცხალი რომ ვარ. ტარბებით ცოტა ხანს მოისვენებენ. მერე დაღლილი სისხლის სიმწვავე გაერვის. დროს ვერაფერი უძლებს ეს ცნობილი. აქედან ერთი დღის სავალზეა მოსული ელექტროგაყვანილობა, რადიო, ტელეფონი, მედიკამენტები. სვანეთი დღეს თუ ხვალ უკარებს გაუღებს ყველაფერ ამას. ასე უნდა არზავანს, ქორა მახვშის შვილიშვილებსაც. არზაყანი მახვშის შვილიშვილს ბედანს დაუძმობილდა. ბედანი განახლებულ სვანეთზე ოცნებობს. ხომასე უტეხია კაცს ვამბაია. იგი ფრიად მოყვარული მამა. გაგიჟებით უყვარს არზაყანი. როცანის ვაჟს საფრთხელის წონასწორობას გარდავს. შუბინის ფიქრშია განექცევა არზაყანი და ტარბები მოიკლავენ. ამას წინათ სანადიროდ გაჰყვა არზაყანი სვანებს. ორ დღეს დაუგვიანდა დაბრუნება. გადაირია ბერი კაცი ადგილს ვერ პოულობდა. როცა შენ მოვრუნებული შვილი დაინახა, ივარდა, თვალები დაუკოცნა. არზაყანს აკყოფნას სიკვდილი ურჩევნია. სულ ოქუმისაგან უჭირავს თვალი. ეტყობა სამუდამოდ დაუკავშირა ბოლშევიკების საქმეს თავისი რვალი. ზოგჯერ შურს კიდეც არზაყანის. თქვენი ნათქვამი მახსოვს. ამ კარგად იცის რა უნდა. ეს კი მამაკაცისათვის ბევრს ნიშნავს. ჩეკმებიანად დაწექი რას ხოლმე. ჩეკმებიანად რა დავანცინებს. კბილი საწოლი ხომ არ მოგენატრათ არის. დიდი ქალაქების სასტუმროებს ხატაჩვენ. ეს თვალი უნდა დავიხურო. ეს ხო რა გზაა. სახეზე წაიფარე, ძორებ წყილებს დაგჭამე. შენ გეცინება, მე კი ჩემი დამემართა. რა დრო? საათი წაჩერდა. ასე მგონია დროის გარეშე ვცხოვრობ, ქვეყნის კიდეს მიღწეული. იმდენი არაღერს ვიდა მაინც გათოშილი ვარ. ჩემი ვინაობა და სადაურობაც დამავიწყდა. ჩანდავას ჩემი თავი. დედა ჩემი მეგრელი. რა ვიცი, გულდაგულკი მოისწრებოდი აქეთკენ. ესე ჩენი სვანეთი. რატომ არ გძინავს, ბიჭო? ვფიქრობ ჩემთვის. მაინც რას ფიქრობ ამას? ოჯახი მივატოვეთ. საქმე უპატრონოთ მივაგებით. იმარა, სად წავიდეთ? შენი არ ვიცი და გზა გაიხსნება თუ არა წავალთ. ჯერ სამი დნის საფლავი არ გაცივებულა. ოთხში ამოგიღებენ. პარბები თუ სამე მოგიხელთეს. რისი მეგიწახო? მე ჩემი თავის იღებს.
და ჩემო გაზრდილმა დაგიფარეთ ჩამლეთ დარბას ხელიდან დაგავიწყა მერე მამადლი მამადლი კი არა წუიჭიყავი ყოველმა კაცმა თავისი ჭუით უნდა იაროს დედა არ გეცოდებოდა გამამწარენა ურჩი შვილი იყავი მამა არ გეცოდებოდა იმ ქვეყნად მაინც ნუ გამწარებ უბედურს ნან შენი ძაბული ზედ გადაქვა შენს ქვრივად გავუაცხადა თავიც განო ვინაფი კადრის თავად იშვილებს არ გავდინა შენი მეტი მქონდა ჩემი არზაყანის წორო გაწვიტო ღმერთმა ტარბების გვარი მე მოვეკალი შვილებო თქვენს მაგივრად საიდან მოვიდა ეს ამბავი ოქომიდან ჩამოიტანეთ ვანჯაფაქიძის ნათქვამ ტარბებმა დახოცესო მამაშვილის ვამბაიე ხოჩალადე კაგი მარჯვის ყედა რვა წავიდეთ აა თქვენც მოდიხართ კაც ბატონო ო გამოგყვები ხოჩალადე აბა გაუდგეთ გზას მომდის და თქვენ სადაც გინდათ იწადით აქეთან დღეს არ მოვიწვი. რა ღმერთი გიწყრება? ჩვენ ორ მიწავთ. როჯოებს მაინც დავხოცავთ. რაც გინდათ ისკენით. მომბეზრდა. ჩემი გზა მაქვს თბილის მედივარ. საწახვალა მთულში. ვატფარზე გადავალ. იქიდან ქუთაისში. ზერასა უდანეხ. ვთქვიე ჩემი გზა მაქვს მეთქი. შენს ძუძუნტეზე და ჩემზე არ ფიქრობ? შენ ჩერქეზე წაპირებ. თარაშიც თავის გზას ნახავს. შეგომ თარბმა მოკლან. ამ დაიღვარა მაშინ ჩემი სისხლი. დაიღვაროს. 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 რა შემი თადა? ჩავალ მესტიაში მახშვის კაცებს მიუგზავნ დარბებს იქნება შეგვირიგონ მერე კი ჯანდაბამდე გზა ქონია
ღმერთო მაღალო, რაც მარგუნე ესოდენ განწარებული მაწურკალობა, რა დაგიშავე, რადგან მაშორე სიყვარულს. ღმერთო, რად არ გადააფარე შენი კალთა თარაშემყარს. იქნებ ცოცხალი ყოფილიყო. ღმერთო, მეტავი, მიწა მეჭამა ეშვით და თარაშემყარის ნათქვამი შემესმინა. რახან მოკლე იყო ჩემი ბედნიერება. Глориса да симцимилис карта. Хол чмесас. Цити შეცხადებას ვერ გაუძა. არლანი მოხსნეს, ჩალმაზი დანიშნეს. ამბობენ არზაყანით დაბრუნდაო, ნახეზო კიდეც დაბაში. ლიჩელისთვის მიუნდიათ აჯანყების ლიკვიდაცია. დავიღუპეთ, დავიღუპეთ. წესნა, მართალია რასაც არლანზე ამბობენ? მართალია, მართალი. არზაყანის ამბავის მართალი იქნება? მართალია, თვითონ ახე არზაყანი ჩემი თვალით. თარაშიც ნახე. ოუ, ოუ, ჯიმა ურელი. ახდა საქმე, წახდა. ჯოტო ბიჭო, ჯოტო, რა ვქნათ ახლა ჩვენ? რა ვქნათ? რა ვიცი მე, რა ვქნათ? ახლა უნდა ბიჭო ვაშკაცობა, თუ არა გაშლილ სუფრას და ყველა კაცი მაგარია. თუ კაცი ხარ, ჩემი ცოდობრალი მაგმარე. შენ საქმეებში ნუ გამრევ. რაო, რაო? ჩემი და შენი როდის აქეთ გაგიჩნდა ბიჭო? მაგაში შენი მოწაფე ვარ, ბანჯ ბატონო. სად მიდიხარ ჯოტო, სად? мама! ჰეი, დიდ დაშმაბილად. ჰა? ეს მიშა მომიშვია ოჯახს. მოვიდა კაცის ზვით, ხელდებოდა ვითავებს. ვითა შეემთხვიეს მთავარანგელოსნი მიხეილ გაბრიელ ქვესმას. სხვა საშინა ვიყავ, ქვასა მისავ ჭამდი და ქვიშითა მისთა ღრიჯნით. აც გამოველ კაცისა თავისა ნახევარსა, შევალ თავსა ამისა შევჭამ. შევჭამ და შევადენ ნელსა თვალთა, ნელსა თვალთა მისთა, ქვეს მიხეილ და გაბრიელ. ვერ შეხვალ თავისა ნახევარსა, ვერცა შესვამ სისხლსა, ვერცა შეადენ ბნელთა თვალთა მისთა. ად წარვე ზღვასა შინა დაემკვიდრე მას შინა, ქვასა მისა ჭამდე და
ქვიშათა ღლარჭნიდე სახელითა მამისათა და ძისათა ამინ. შეიძლება ნახოს სამყარო, რომელიც მე განუზომლად მიყვარდა, ვეღარასოდეს აღდგება. ხუნდებიან ჩემი საყვარელი ფერები, ხუნდებიან ჩემი საყვარელი სიმღერები, და ეს ლოფორტკინა სავით სახეცვლილი ქვეყანა ემეჩვენება როგორც უფერული დრამალი. ჩემი ოცნება ოჩანი ხარივით განზე წავიდა, ცხოვრება კი მიჰყვა თავის გზას. ამ ქვეყნიურ სამანამდის ვარ მიღწეული, სიკვდილს შევცქერი თვალებში და კარგად მესმის, ვინც დღევანდელ დღეს ვერ გაუგო, ის ვერ არგებს ვერც მომავალ საუკუნეს. ეს მიყო შორიდან ჭვრეტამ. მუდამურგზა შრომერ ღეოდი, ახლა მესამეს ვირჩევ. Thank you.
Padonichkova! Tamari, teba ti. Teba. Tamari. Teba ti. ხვალ ზუგდიც მივალ. ევკალიპტების დარგვის და ჭაობების ამაშრობის საკითხს იხილავენ რაიონში. ვიცი, არ ზაყან. თამარი უკანასკნელ დღეში არის. Ვინ გითხრა ეს ამბავი? ასე გაურთულ დაყვავილი. რა ყვავი? ვითომ არ იცი რა სჭირს. რა სჭირს? მერვე თვია რაც თამარი ორსულა და. ხედი. კარგია რომ მოხედი. ცხენი უნდა მათხო. ზუმიც მიო. ცირას ფეხი ტკივა. არაბია წესეს ადამიანურნალი ჩელი. თუმცა წაიყვანე. ახლავე გინდა? ახლავე. ორანი თუ არ იქნა რა სიზა? კავალ როგორ? ეს ჯვარი თამარს გადაეცა. მაინც ამ საბჭოში მივდივარ. ხელი მოვაწეროთ. ჯიბერ გავაენდს აბა შეხედე ნაპირი თუ ნახო თავს წაიხდე ეს ეს ის ერთი ფურცელი თუ გადამჩენია ამა ამაიც გავაენდს
ეს მაინც მითხარ მისი გვარი სახარ იმ გვარისა ვარ საც უკან დახევარა შევი